სამოქალაქო აქტივობების მიმოხილვა. ყოველ პარასკევს 18 საათზე ილია ლობჟანიძის მეგაფონი რადიო საქართველოს ხმას. ქმედება იწყება ორგანიზებით. მოგესალმებით, მე ვარ ილია ლობჟანიძე და ეს არის მეგაფონი რადიო საქართველოს ხმაზე. და ვაგრძელებ ჩვენს გადაცემებს იმ მეორე ტურზე საუბრით და ანალიზის გაკეთებით, რატომ მოვიდა მეორე ტურის საჭიროება ქვეყანაში, რომელმაც ერთი მთავრობა ასეთი ისტორიული დასწრებით, საარჩევნო დასწრებით გავისტუმრეთ, ასე ვთქვათ, და ისე ვფიქრობთ იმაზე, რომ შეიძლება ეს ხალხი მოგრუნდეს. და ჩვენი სტუმარი დღეს არის ქართული მარშის ლიდერი კოკა მორგოშია. კოკა, დიდი მადლობა, რომ მოხვედი ჩვენთან სტუმრად. და ქართული მარში ეს არის საზოგადოებრივი მოძრაობა უბრალო ადამიანების და ზუსტად ამიტომ მინდა ქართული მარშის და თქვენი ხედვა დავინახოთ, რას ფიქრობთ, რატომ მოვედით პირველ რიგში აქამდე, ეს ანალიზი გავაკეთოთ და შემდეგ როგორ ფიქრობთ, როგორ შეიძლება ასე ვთქვათ, მშრალად გამოძრეს საზოგადოება იმ დაპირებული სისხლის ხვრები და რომელიც ორივე მხრიდან გვესმის, რომ თურმე მოსალოდნელია. მოგესალმებით, ისევ და ისევ მადლობა მოწვევისთვის. ქართული მარშის პოზიცია პირველ ტურთან დაკავშირებით და მეორე ტურთან დაკავშირებით არის იდენტური, ანუ რასაც ქვია სახალხო მოძრაობის პოზიციას, ჩვენ არც ერთ კანდიდატს, ან არც მასში, როცა ისინი 47-ით 48 იყვნენ და მით უმეტეს ახლა, როცა ორი დარჩენ, კონკრეტულად ჩვენი ორგანიზაცია არ უჭერს მხარს. ერთადერთი ჩვენ მეორე ტურში ჩვენ აქტივისტებს, ხარდამჭერებს, თანამოაზრეებს უთხარით, რომ ის თურმე სურვილი აქვს, რომ მეორე ტურში დიდი რესურსი აქვს და ჩამოვიყვნენ, ჩვენ არ დაუშალეთ, ესე ვთქვათ, და საკმაოდ ბევრი ადამიანი ჩართულია და ეხმარებიან, ესე ვთქვათ, საარჩევნო მარათონში ქართულ ოცნებას. ძირითადად ყველა ქართულ ოცნებას, ხო, ვინც არიან და მე მაგალითად არა ვარ ჩართული პირადად, მაგრამ ვინც ჩართულია, ძირითადად ქართულ ოცნებას უჭერს ხარს, იმიტომ რომ ხა თვითონ თავისი რაღაცა ბევრი ნიუანსიდან გამომდინარე, ქართულ მარშში ისეთი ადამიანი არც შემხვედრია მე, რომ ახსნათი ვიოლაშაძის ხარდამჭერი იყოს და ნაციონალურ მოძრაობასთან რაღაც ნოსტალგია კავშირებს. პრინციპში ქართულ მარში არც სალომე ზურაბიშვილის და ქართული ოცნების დიდი მხარდამჭერები არიან, თუმცა ვიღაცას ურჩევნია, რომ ამ ეტაპზე კიდევ რაღაცა რისკებს და რაღაცა ფაქტორებს დაეხმაროს, ესე თქვა, ქართულობა და სტატუსკო შეინარჩუნოს, რომ შემდეგ წლებში იბადონ. თუმცა ჩემი ხედვა და საერთოდ ჩვენი ხედვა ესეთია, რომ ქართულ ოცნებამ როგორც უნდა დაამთავროს მეორე ტური, ეს არჩევნები მაინც უკვე წააგო. ანუ ხა სალომე ზურაბიშვილი მეორე ტურში 53% აიღებს, 63% ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. პირადად ჩემთვის ეს არჩევნები მათ წააგეს პირწმინდად, ესე ვთქვათ, ფიასკო განიცადეს. წააგეს მიზეზი სხვათა შორის მე ჩემი ხედვა მაქვს ამასთან დაკავშირებით, თუ ქართულმა ოცნებამ 2012 წელს, 2016 წელს, 2017 წელს, ესე ვთქვათ, მართლობის არჩევნების დროს ნარმანია როცა ავიჩიეთ 2013 წელს მეტნაკლებად თავის რეიტინგს უფრო ბიძინა ივანიშვილის ფაქტორით, ესე ვთქვათ, ერეოდნენ, იმიტომ რომ ხალხში იყო ბიძინა ივანიშვილის მიმართ საკმაოდ დიდი, ესე ვთქვათ, სიმპათიები, რომელიც დრო და დრო ამ 6 წელიწადში ფაქტობრივად განულდა და თითქმის პლინტუს გაუსწორდა, რასაც მე უყურებ სამწუხარო და მე ეს არ მიხარია. ეს არჩევნები ქართულ ოცნებაზე მეტად წააგო ბიზინა ივანიშვილმა პირდაპირ გეტყვით, იმიტომ რომ ბიზინა ივანიშვილის ყველა გამოსვლა, ყველა რეპლიკა, ყველა წინადადება, ყველაფერი, რაც კი მე მისგან მოვისმინე, ეს ყველაფერი იყო არადამაჯერებელი, გულწრფელი, თუმცა არასახელმწიფოებრივად, ესე ვთქვათ, საჭირო. თუნდაც ხა ეს ბოლო გამოსვლა, რომ აი რაღაც წყალგამყოფია და ხა თუ ერთად არ დაუდგებით, შეიძლება რაღაცა მოხდეს, ჩემთვის როგორც თუნდაც არც ისე დიდი გამოცდილების მქონე პოლიტიკოსთვის საერთოდ გაუგებარია, ვირჩევთ პრეზიდენტს, ვაშაძე იქნება თუ სიტყვაზე, რა ვიცი, სალომე ზურაბიშვილი, რომელსაც ფუნქცია ფაქტობრივად არაფერი არ აქვს და ქვეყანაში თუ ვინმე რამეს კითხავს, დიდი რომელი საათი, ან ამინდი ხო არ იცი, ხვალ როგორი გვაქვს, ანუ ვერაფერს ვიტყვის ადამიანი, ხო, და რატომ უნდა იყოს ეს რაღაცა სამყაროს დასასრული, მე დღემდე ვერ მომწონს ხელოვნებში. ანუ მე ვფიქრობ, რომ ბიზინა ივანიშვილს სააკაშვილმა ამ თემაში
100-ი მოუგო, ანუ მოუგო იმაში, რომ ვუთ აიყოლია. მე მაგალითად მათ ადგილად საერთოდ არც სალომეზ ურაბიშვილს დაუჭერდი მხარს და არც ერთ კანდიდატს, თუ მაინც და მაინც ესეთი რაღაცა დემოკრატიის ნიშნული უნდა ეჩვენებინა და ვიტყოდი, რომ თუ იქნება ვაშაძე ან თუ იქნება ბაქრაძე, რა ვიცი, იყოს, მე პრობლემა არ მაქვს, იმიტომ რომ მე კანდიდატს არ ვასახელებ. ეს საერთოდ ვერ ხვდები, თუ დამოუკიდებელ კანდიდატს უჭერდი მხარს, რატო უნდა დაეჭირა ზურაბიშვილისთვის, ანუ რა ფაქტორებიდან გამომდინარე, თუ ეს რაღაცა შეფუთეს და რაღაცა პოლიტიკური ქვეტექსტი და ქვედინებები იყო, ესე ჟარგონს ვიხო და მაინც დაიწუნენ და ეხლა ნუ პლაკატები ვნახე გუშინ-გუშინ და საერთოდ რაღაცა კომედიაა ხო, რაღაც პრინციპული არჩევანი და ხან ყობახიძე, ხან ბიძინა და ხან პრემიერი, რაღაცა უკვე სასაცილო არჩევნებია, ხვდები? ანუ უკვე ხალხი დაძაბეს, მე ვახლა ვხვდები რატო, ვერც იმას ხვდები თუ სისხლი დაიგრება ამაში ხალხის დანაშაული რატოა, ანუ თუნდაც ის ნაციონალური რეჟიმი აქამდე მოვიდა და ამ რეჟიმმა რეინკარნაცია განიცადა, ამას ხალხს ვინაბრალებს, ხო? ანუ ხალხის დაკვეთა აბსოლუტურად სხვა იყო. სააკაშვილმა როცა 2004 წელს რევოლუციით მოიგო ესე ვთქვათ არჩევნები, იმდენი შეძლო, რომ მოქალაქეთა კავშირი ესე ვთქვათ პოლიტიკური რუკიდან საერთოდ გააქრა და მაგონი არც არის, ხო, ეგეთი მოძრაობა თუ კავშირი თუ პარტია თუ რა ვიცი, რა ასე ნუ გაქრა ბლოკი ახალი საქართველო, ხო, რაც ერქვა პრინციპში, ნუ გაქრა, ხო, საერთოდ ამბიციას კი არ ქონია და ანუ ესე ვთქვათ შეძლო თავისი, რაც შეძლო, ანუ 2012-ში არც მე და არც 90%-მა ვინც ესე ვთქვათ ქართულოს ცნება სხარი დაუჭირა, საერთოდაც განვიხილავდი თუ რაღაც კოჰაბიტაციაში იქნებოდნენ ნაციონალებთან და არც იმას განვიხილავდი თუ სიტყვაზე რაღაცა სამართლიანობის აღდგენას 6 წელი დაჭირდებოდა და 6 წლის თავზე კიდე შედეგი გვექნებოდა ფაქტობრივად 0, ხო? ანუ ეს ყველა ნაბიჯები ხო მათ გადადგეს, ჩვენ დადაუკითხავთ, ხო? ესენი ხო ხალხს არაფერს არ ეკითხებოდნენ. მე ვფიქრობ, რომ ამათ მარჩევნები წააგეს არა ერთი თვის წინ, ამათ მარჩევნები წააგეს 2016-ში. ولنس ტექსმეჩი როცა მათ ტოტალური გაყალბებით, ტოტალური ესე ვთქვათ იმით ძალოვნების დახმარებით, სახელმწიფო რესურსით აიღეს საკონსტიტუციო უმრავლესობა, ეს უკვე ჩემთვის პირადად პოლიტიკური ხარაკირის ტოლპასი იყო, იმიტომ რომ უკვე ჩანდა რომ ამ ხალხს უკვე პოლიტიკასთან საერთო არაფერი არ ქონდა. მე არ ვიძახი მხოლოდ იმ სახეებს, რომელიც ესე ვთქვათ ჟარგონში არადი მიყავთ ოცნებაში, ანუ ხალხი რომელიც მე საერთოდ არ მესმის, რა რის გამო არიან მაგ ლიდერები, ხო ხვდებით? მე პირადული არავისთან არ მაკავშირებს არაფერი, ცუდი პირიქით ხარც მალავ და ახაც ვიტყვი თქვენ ეთერში, დიდ ნაწილთან ძალიან დიდი ხნის ურთიერთობა მაქვს, მეგობრობ და ну ха მეგობრობა, მეგობრობა, პოლიტიკა, პოლიტიკა და მაინც სიმართლის მხარეს გავარ, რასაც მე ვფიქრობ, ხო? და 2016-ში წააგეს ამათ მარჩევნები, როცა საკონსტიტუციო უმრავლესობა აიღეს, როცა იმხელა манипуляция გააკეთეს, რომ ბურჯანაძის პარტია დატოვეს, ესე ვთქვათ, საერთოდ საარჩევნო ბარიერს მიღმა, პატრიოტთა ალიანსის საკმაოდ დიდი მხარდაჭერა დაიყვანეს 5%-ამდე, მიუხედავად იმისა, რომ ლეიბორისტებთან არანაირი სიმპათიები არ გამოჩნია, რომ რაც მე ინფორმაცია მაქვს, ისინიც დატოვეს, ესე ვთქვათ, ბარიერს მიღმა, ალასანიას ბლოკი დატოვეს ბარიერს მიღმა და გააკეთეს რა, ვითომ რაც ეგონა თავისი, ესე ვთქვათ, მოკლე პოლიტიკური ჭკუით იქნებოდნენ ორნი, პატრიოტთა ალიანსი თუ იქნებოდა, აი ორივეს ეყოლებოდა საგინებლად, რომ აგერ აი რუსული პარტია გვიზის და აი ამერიკელებოდა ევროპა დაგვეხმარეთ, თორე ესენი მოძლიერდებიან, ანუ ბუას ავიტყავთ ეს ორივეს და ერთად ფაქტი ის დადგა, რომ ერთმანეთი დაჭამეს და ეხა აქვთ რეალობა რა. რეალობა არის ის, რომ ორივე ძალა ერთად, თუნდაც რომ კოჰაბიტაცია კი არა, კოალიციური მთავრობის ჩამოყალიბება უნდოდეთ, წარმოადგენენ საერთო ამომრჩევლების დაახლოებით 37%-ს. ანუ ბოლოსკენ წავიყვან ამ თქვენს კითხვას და პირდაპირ გეტყვი, ვინც არ უნდა მოიგოს, თუ ამათ რამე დემოკრატიასთან კავშირი აქვს და თუ ეს სიტყვები, რასაც ესენი ლაპარაკობენ, რამე ოდნავ მაინც დემოკრატიასთან ახლოსა, რიგარეში საპარლამენტო არჩევნები უნდა დაინიშნოს ყველა ვარიანტში, პლუს ახალი, ესე ვთქვათ, საკანონმდებლო ნიუანსებით, იმიტომ რომ ხა ეგ რაც აქვს ამათ საკანონმდებლო კოდექსი, ამით არჩევნების ჩატარებას და მაჟორიტარულ სისტემას აზრი არ აქვს, მით უმეტეს 2012 წელს ვითომ სააკაშვილს უბრალოდ ამას უწუნებდნენ, რომ აი ძალაუფლებას ხელში იპყრობს მაჟორიტარები და ესე და ეს პროპორციული უნდა ჩატარდეს, ახალი
რიგარეში არჩევნები და ანუ 90%-იანი ალბათობით ეს იქნება უკვე კოალიციური მთავრობა, რომლის უმრავლესობაც არც მარტო ოცნება იქნება, არც მარტო ნაციონალები, იმიტომ რომ ამას ხა ჩემი და თქვენ პოზიციებს თავი დავანებო, თვითონ არითმეტიკას მეტყველებს, ხო? ფაქტებით ლაპარაკობს, რომ ნდობა არ აქვს ქართულ ოცნებას. ხო, აი ერთი ნიუანსიც მინდა მე გავავლო, რომ თუ ნაციონალური მოძრაობა 46% მოსული ამომრჩევლის, ესე ვთქვათ 39% აიღო, ეს არის უეჭველი. იმიტომ რომ მათ თავისი ამომრჩეველი ყავთ ისეთი მობილიზებული, რომლებიც ესე ვთქვათ ყველანი მიდიან. აი ქართული ოცნების 40%-ში დაახლოებით მე 20% არის ისეთი ადამიანები, ვისაც ქართული ოცნება საერთოდაც გულზე არ ეხატება, მაგრამ ან როგორც მეორე ტურისტვის ეხა იძახიან, რომ აი ოღონდაცები არა, ისე წავიდნენ პირველ ტურში, ან მუშაობენ რაღაცა სამსახურში, უკმაყოფილო არიან, მაგრამ მაინც ხარს უჭერენ. ანუ ფაქტობრივად ქართული ოცნების რეალური რეიტინგი 20%-ს უერთდება, ანუ ყველანაირი მათემატიკური გათვლით რა და ამიტომ ხო როგორ შეიძლება 20%-იანი პარტია იყოს საკონსტიტუციო უმრავლესობით და კონდეს იმის ამბიცია ან იტვირთოს ამხელა ტვირთი, რომ მართოს ქვეყანა, ხო? ეხა ყველა ვარიანტში თუ მათ რამე უნდა და თუ მართლა თავის კამებს არ უნდა გადააყოლონ ეს ქვეყანა, აუცილებლად უნდა ჩაატარონ დემოკრატიული არჩევნები და ჩემი აზრით იქ კონსერვატიული ნაციონალისტური ძალები საკმაოდ დიდი ესე ვთქვათ შემადგენლობით შევნენ, რომლებიც კოალიციურ მთავრობას ჩამოაყალიბებენ. ანუ იქ შეხვედრილ სუბიექტებთან ერთად ერთ-ერთი ვაკუუმი ჩემი აზრით რაც იქნება საერთოდ ზოგადად პოლიტიკური საქართველოსში არის ის, რომ მთელი ხალხი გადასულია ქართული ოცნება და ნაციონალების ესე ვთქვათ ჭიდილზე. ამ დროს ჩვენი პოლიტიკა ჩემი აზრით საერთოდ არ წდება აქ და საერთოდ არ ამაში მასმედია ჩემი. ხო, მასმედია თავი და მომდე დავნაშავე, ანუ ჩვენ ვინ ვართ? ჩვენ ვართ ქვეყანა სამწუხაროდ გიდ ნაცების დროს და გიდ ოცნების პერიოდში, რომლებიც მითითებებს ვიღებთ ევროპიდან და ანუ ყველაფერი რაც კი ჩვენთან კარგი და ცუდი ხდება არის მითითებით ევროპიდან და ამას არ აქვს ადამიანს არცეც ესე ვთქვათ იმის შნო და უნარი, რომ ამას ან აღუდგეს, ან შეეწინააღმდეგოს, ან რაღაც კონსულტაციები გაიაროს, ბრმად ასრულებენ იმ ყველა რეკომენდაციას, რასაც აბარებენ, მიუხედავად ჩვენი მენტალური სხვაობისა, მიუხედავად ჩვენი შეხედულებებისა და იმიტომ არის ის ქაოსი რაც არის. მე ვფიქრობ, რომ ჩვენი შველა არის პირველში ჩვენ თავში თავისთავაცხადია, თუმცაღა 2019-ში თუ შეიკრა ეს ბლოკი და რამე რა ინფორმაციაც მაგ შეიკრება, ორბანი, შტრახე, კურცი, სალვინი, ლეპენი და ეს ესე ვთქვათ ნაციონალისტური კონსერვატიული ძალები, რომლებმაც როგორც უკვე შეთანხმება ასე ვთქვათ იყო და ისინი დიდი ალბათობით ევროპარლამენტში ისეთ მყარ პოზიციებს დაიჭერენ, შეიძლება იყოს რომ უფრო დიდის მოლოდინიც კი აქვთ, უკვე სხვა მესიჯები და სხვა იმპულსები წამოვა აქეთაც რა და ეს სახალხო პარტია, რომელსაც მიმული ესე ვთქვათ უგულავა ბოკერია, სააკაშვილი და ესე ვთქვათ თიძგვიქნებს უკვე მრავალი წელია ევროპული ხალხის პარტია, ამ ის გავლენები უკვე შენელდება და ამათაც მეტი საშუალება ექნებათ, რომ უფრო მეტი რაღაცა აკეთონ, იმიტომ რომ პირად საუბრობში მართლა გულწრფელად მეწოდება ზოგი რა, რომ აი კოკა ჩვენ ეს არ გვინდა, მაგრამ აი რა ოქნათ, ხა ცხადია რომ მე თქვენ არც თქვენ ეთერში და არც სხვაგან მაცახელებს და გვარებს არ დავასახელებს, არ არის უბრალოდ არც სწორი და არც ლამაზი, მაგრამ ჩემისთვის არც ეგაა გამართლება. რა ადამიანი თუ ხარ პარლამენტში, იმის თავი უნდა კონდეს, რომ თეთრზე თქვა თეთრი, შავზე თქვა შავი. ეხა პულტის დაჭერა, რა ვიცი, ნებისმიერ სხვა ადამიანსაც შეუძლია, ხა ხო, აი ამაზე მაქვს საუბარი რა. ოკა, რა ზემინდა ის გამოხვიდოთ ყურადღება, ჩვენ შევიხეთ იმას, რომ უკვე იმის მაგივრად, რომ რეალურად გამოდიან გვეუბნებიან, რომ ბოდიში შეცდომები დაუშვით, ეხლა ჩვენ კარდაკარში როს დავიწყებთ, თქვენ პრობლემას გითხავთ. ერთი დღით მაინც მართლა თუ ვინმე გარეთ გავიდა, პირველ პრიორიტეტულ პრობლემას მოიტანდა ეკონომიკას, ხო? ის რომ ჩართვა ეს ეშინია სიტყვაზე გათმობის, როცა აცივდა ხალხს უკვე. ისეთ ხალხს, რომელიც მუშაობს. და რა, რომელსაც უჭირს ან რაღაც. უჭირს უკვე ზამთარში უჭირს, ესე გამოდის რა. ან ეს ხო პრიორიტეტული მოვიდა და წესით და რიგით ეკონომიკური პრობლემები, იპოთეკები, ბანკების სესხები, აი ეს ყველაფერი. მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც მივედით, რომ კი ბატონო, ახალი ბანერები გაეკეთებინათ. ეს პრინციპული არჩევანი რას ნიშნავს? დაეწერათ რაღაც სხვა, ხო, ეკონომიკური მესიჯი დაეწერათ. პრინციპული არჩევანი თითქოს და ორივე თქვით, რომ თითქოს ჩვენ გუაბრალებენ იმას, რომ ამ დღეში ჩავარდნენ. კი ბატონო. თითქოს ხალხ საზოგადოებას აბრალებენ და ეს ხო არის ძალიან საშიში, ასე ვთქვათ,
პოლიტიკური ტენდენცია, რომ მეც თანხდები იმაზე გეთანხმები და ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს ვაშაძე იქნება თუ არა იმ სასახლეში. ნამდვილად რა უნდა გააკეთოს ვაშაძემ და მაგას რო ყოველთვის თავი დაანებო, მე მგონი თუნდაც იმ დრო შეიწყალოს ის ხალხი, მე მგონი შიგნით უფრო უსაფრთხოდ არიან ისე ხალხი გამწარებული, ვიდრე გარეთ იქნებიან. თუ რომ შეიწყალოს, ხო? ანუ რეალურად ცვლილება პოლიტიკური არ იქნება, მაგრამ თუნდაც მართლა რო შეინარჩუნონ ეს სკამები და ადგილები, შემოგთავაზონ რამე და არ გთავაზობენ, ხო? ანუ რეალური მესიჯი რა დაინახეთ? ეხლა აგიხსნი, ჯერ მინდა რომ სანამ ეკონომიკურ საკითხს შევეხები, შეწყალებასა დაკავშირებით ერთი ჩემი აზრი მინდა დავაფიქსო, რასაც ყველგან ვიძახი. ანუ მე საერთოდ არ მისვის ამ ხალხის შეწყალება, არ შეწყალება, საიდან მოვიდა, სააკაშულ შეიწყალებ თუ არა, ეხლა პიჯაკი უყიდა თუ მასაჟისტი დაიქირავა, ეხლა ეგ მე პირდაპირ გეტყვი, ნაკლებად მაინტერესებს რა. სააკაშულის არც მაშინ მეშინოდა და არც ახლა მეშინია. თუ შიშის ფაქტორზეა საუბარი და ამ უცნების ესე ვთქვათ ისტაბლიშმენტის 80%-დან განსხვავებით არც ბუჩებში მჯდაროს და არც ბარიკადებს უკან ვიყურებოდი, ყოველთვის ბზოლის წინახაზზე ვიყავი, მაგრამ მე არ მესმის თუ ბოლო-ბოლო ეს კაცი დასაჭერი იყო და ჩემისადით იყო 2008 წლის ომი ჩაატარა ადამიანმა პროვოკაცია მოაწყო რუსებთან შეთანხმებით ჩააბარა 20% ტერიტორიების დამატებით რუსებს. ანუ ხო, ანუ გარიგდა რუსებთან. გასაგებია, ომი არ დაუწყია, მაგრამ ის პროვოკაცია ერთად დაგეგმეს. მილიარდობით ლარი გარეთ, დოლარი გარეთ ხეს, ქონება ესე ვთქვათ და ხალხი მოკვდა, ტერიტორიები დაიკარგა და ამის გამოძიებას კი არ დაუწყია და ხალხს უყვებია რომ ვიღაცა მასაჟისტი გაყავდა ჩამოყვანილი და თურმე ამდენს უხდიდა და რაღაც პიჯაკი იყიდა ამდენი და ვიღაცა საჩუქა ოქროს რაღაცა კულონი სირცხვილია, ხო ხდები, როცა შენ სააკაშვილის დროს 7 ნოემბრის გამოძიებას რო თავი დავანებო და 26 მაისისაც მონაწილე ვარ მეორე მოვლენების, ხო? ქვეყანა ტერიტორიები და გომი წააგო, ხალხი მოკვდა. ახალგაზრდა ბიჭები დაიყვნენ, ამის გამოძიება ვერ ჩაატარეს. ანუ დაუჯერო არ უნდათ, შეიძლება უნდათ, მაგრამ პოლიტიკური ნება არ ქონდათ, იმიტომ რომ ვიღაც ვიღაცების ეშინოთ. ამიტომ ძალიან გვიანე ხა იმაზე საუბარი და ამადგან ესა იგი ქალაქურათ როგორ ვთქვა, მაგრამ ეხავს, როცა სააკაშვილის შეწყალებით ხალხს აშინებენ, როცა სააკაშვილს როგორც მინიმუმ ამათ რო გამოძიება ჩაეტარებინათ, ეხა უნდა ქონდეს უვადო პატიმრობა, რომელსაც შეწყალება უოდ არ ეხება, ხო ხდები და ვერც ვერა ვერ შეიწყალებს. ანუ ვერ გაკაჩეს ესე ვთქვა, ამიტომაც დაუგოთ ის სურათი რაც დაუგოთ. რაც შეეხება ეკონომიკურ საკითხებს, ხა ერთ ამას გეტყვი ხა, მე გარდა პოლიტიკური მოღვაწეობისა ვარ ბანკირი პროფესიით და ანუ წლების მანძილზე ვიყავი ბანკის საკრედიტო დეპარტამენტის ხელმძღვანელი, ხაც ვარ საინვესტიციო კომპანიის ხელმძღვანელი და ანუ ეს ჩემთვის ჩვეულებრივი ანუ ყოველდღიურობაა, ხო? ეკონომიკა რა არის? ეკონომიკა კი გასაგებია, რომ ყველა ადამიანზე უნდა იგრძნობოდეს, მაგრამ მე საერთოდ ვერ წარმომიდგენია აი ამისთანა კონექტურაში ეკონომიკა როგორ უნდა გავაკეთოთ ჩვენ და ესე ვთქვათ ეკონომიკურად წინოცა უნდა წავიდოთ, როცა მუნიციპალიტეტებში და ესე ვთქვათ სხვადასხვა ლოკაციებში ხალხია, რომელსაც საერთოდ მე არ შეურაცხყოფ არ მინდა მივაყენო, მაგრამ დიდი massa, რომელსაც წარმოდგენა არ აქვს იქ რატოა. ხვდებით ანუ პირდაპირ გეუბნები. ანუ არ იციან, იმიტომ რომ მე დაახლოებით ჩვენი კომპანიის მეშვეობით დაახლოებით 2013-დან დღემდე 285 მილიონი ლარის ინვესტიცია ჩადებული და ეხლა მე ყველა მუნიციპალიტეტთან შეხება მქონია, კი ბევრი ნორმალური ადამიანი შეხვდი, მაგრამ ადამიანი შეხვდი რომ მაგალითად რომელმაც არის ის რა არის საკადასტრო კოდი, არის ამონაწერი უკმა უნდა დაიჭიროს თუ წაღმა, არის ის რასხვაობა სასოფლო მიწასაც და არასასოფლო მიწას შორის. საერთოდ არაფერი არ იცის, ხვდები? იყო ერთ-ერთი ნიუანსი პირდაპირ გეტყვი, როდესაც 10 მილიონული პროექტი ქონდა ბიზნესმენმა გადაუგზავნა დანიშნულ ჩინოვნიკებს. კი, დანიშნულ ჩინოვნიკებს და მე გეტყვი რატომ არის ჩინოვნიკებს პრობლემა, გაუგზავნა ბიზნესმენმა, რომელსაც გაევლოთ როცა ხარი გავერ კი რომ გამოსახლებო წაიქმნე სადარე მანახმეთი შევედი ერთ-ერთ სოფელში და აი ეს აფიშა სადაც აკრავენ იქ აქვს ჩემი ბიზნესმა გაკრული რა ანუ ეხა ხო ხდები და ეს არის გამგებელი ხა მაგ ადამიანთან ეკონომიკაზე საუბარ საერთოდ აზრი არ აქვს და პრობლემა რა არის რაც ნაცებსაც ჰქონდათ ამათმა უფრო დაძაბეს ესე ვთქვა და რა შვებია
ანუ გამგებელი არის ის, ვინც უფრო კარგად გააყალბებს არჩევნებს და ვინც უფრო მეტყვას მოიტანს, მოადგილე არის ვინც კოორდინატორებს შეარჩევს ის, რომლებიც აი მაგრად მოუტანა ხმებს, ანუ წუნებული არის 500 ხმას ვინც მოიტანს, ვიღაცა თანამშრომელი ვინც 300 ხმას მოიტანს, ვიღაცა ვინც 1500 უფრო ანუ 5 წელი იმისთვის რომ არჩევნები 4-5 იმაგერ 4-5 წელი ზიან იმიტო და ის ხალხი ვინცაც კარგად მოახმები, ანუ ამით რანაირად შეიძლება ან ეკონომიკა გამოვიდოთ, ეკონომიკა ის ხო არ არის რაღაცა პროგრამა რომ შეუშვა ჩიპით და გამოიჭადდეს, არა რაღაც მეტასტაზი ხო არ არის რომ შეუშვა და დაკეთდეს, ეკონომიკას მარტო მე და თქვენ ვერ შეგდეთ, ეკონომიკას უნდა ისეთი ხალხი ვინც ამ ბიუროკრატიას ესე ვთქვათ აღმოფხვრის, ვინც გაიგებს, ეხლა საქართველოს არ არის ისეთი საინვესტიციო გარემო აქვს შექმნილი რომ ადამიანი ჩამოვიდეს და ორი კვირის მაგივრად 10 თვე დახარჯოს ტიპმა და დაგელოს იმიტომ რომ ფული ჩადოს. აქ ჩამოდიან ის ხალხის ირანელები, ჩინელები, ინდუსები და სხვანი და სხვანი, რომლებიც ესე ვთქვათ დამოკიდებულები არიან ევროპიდან, ანუ ყველაზე კაი შემთხვევაში დეპორტები აქვს ჩარტმული და უბრალოდ ჩამოდიან აქ იმიტომ რომ სხვა არც არავინ არ მოდის, ანუ ის ფეის კონტროლი რაც სიტყვაზე კლუბებში აქვს ხო, ესე გაკეთებული და რომელიც რაღაცას არეგულირებს ჩვენთან არის აბსოლუტურად პირიქით, ანუ აქ შემოდის ის ხალხი რომელსაც ჩვენ ვეძახით ინვესტორს, ამ დროს ის ადამიანი $35,000 აგროვებს სახლში რა გრამი იყიდოს, ეხა გაიზარდა 100,000-მდე თუ არ გაიზარდა ჯერ ეხა მეიღებენ და აქ 15 კვადრატში ცხოვრობს 7 სული, 8 სული და ჩვენ ვეძახით ინვესტორებს ამ ხალხს. აქ არც ერთი ნორმალური ინვესტორი არ შემოვა და არანაირი საინვესტიციო პროექტი არ განხორციელდება იქამდე, სანამ ჩვენს სამინისტროებში და მუნიციპალიტეტებში იჯდებიან ის ხალხი, ვინც ზიანს ამაგეთან საუბრის საშუალება ინვესტორს არ უსარეკნება. ხო და ზუსტად აი ეს მე რატო არ მოდის საი რა ჩვენ ხო უნდა მოვითხოვოთ ეხლა მე მაგალითად არ ვიყავი არჩევნებზე და არც ვაფიეფრო წავიდე და კიდე ერთხელ უნდა რომ ვერ წავიდე და მარცხნებს რომ მე არჩევნებზე უნდა მივიდე. არა აქ ჩემს ნიშნობა და ანუ რატო არ მოდის რატო არ მოდის ჩემგან ის მესიჯი რომ აი ამ აი ეს დავინახეთ რომ არასწორია, მოდი აი ეს გავწიე გვერდზე, აი ეს შემოვწიე, აი ეს პროექტი დავსახე, ერთ წელიწადში მე ამას გავაკეთებ და აი დავიდე. აი ამაზე ლაპარაკი საერთოდ არ მიდის ლაპარაკი იმაზე რომ მე მაბრალებს და უკვე როგორი სერია შენ თუ ხმას აძლევ, შენ უკვე მე მელაპარაკე რომ შენ თუ ხმას აძლევ ვაშაძეს. ესე იგი ხო, შენ აძლევ რაღაცა სისხლის ბრუნვას. ვარ, მელაპარაკებს უკვე ამ ცხოვრ, ანუ თავის პრობლემებს. ანუ მე საერთოდ ამჯერ ამ თემის თუ თითქოს ამათმა გაითვიცნობიერე, სადაც არიან და გაისიგძეგანეს რა. იმიტომ რომ იტყუებიან და რაღაცა კავშირი არ აქვთ. ანუ როგორ უნდა გაიგო ის რაც არის? აი, ხო მარტივია. ეხა შენ შეიძლება მე ჩინულად მელაპარაკო, მე მოვისმენ, მაგრამ ვერ გავიგებ, ხო? იგივეა მანდაც, ხო, რომ კი გაიგეს უბრალოდ, რომ ხალხის დობა არ აქვს, გაიგეს არითმეტიკულად, უბრალოდ ციფრებით გაიგეს. მაგრამ ის გაცვეთილი ფრაზები, რომ სამართლიანობა არ არის და ესეც თუ გასაგებია, ეს ბევრჯერ მოისმინეს და იმიტომ ახსოვთ. მაგრამ იმასაც ზოგი ვერ ხვდება, რას ნიშნავს სამართლიანობის აღდგენა. აი, როგორ შეიძლება პარლამენტმა, რომელმაც აირჩია მაგალითად ნინო ლომჯარია, მე ხა კონკრეტულ ლომჯარიას კი არ ვერჩი, ანუ ზოგადად, როცა იცი ხალხის განწყობა, რომ 87% მართლმადიდებელ ქვეყანაში ირჩევ ადამიანს, ესე ვთქვათ, სახალხო დამცველად, ვინც ამ 87%-ის რელიგიას ებრძვის რა, ანუ რაღაც ფარგლებში და უწმინდეზე არაერთხელ რაღაცა ცუდი კომენტარებია გაკეთებული. ვერთის არჯერა, ესე ვთქვათ, მართლმადიდებლობას უამრავი რაღაცა, ესე ვთქვათ, სარჩელი მართლმადიდებლო ეკლესიაზე შეიტანა, ეს ადამიანიც აირჩიეს და ვითომ დემოკრატიის ნიშანწყალი უნდა შეექმნათ. აი ამას როგორ შეიძლება მხარს ეს მოდეს საკუთარი ხალხის გულისცემა, რაღაცა პოლიტიკური პულსი, ხო? ან რანაირად შეიძლება, როცა სალომე ზურაბიშვილს აყენებ საპრეზიდენტო კანდიდატად, შენ გესმოდეს ქართული ხალხის პრიორიტეტები და რაღაცა ხედვები, მითუმეტეს თუცა გამარჯვებაზე ხარ თუ გამარჯვებაზე ხარ ორიენტირებული. ანუ ეს ხალხი აბსოლუტურად მოწყვეტილია რეალობას და პრობლემა აქ არის რა? პრობლემა არის ის, რომ ბიძინა ივანიშვილთან ამ ხალხს საუბრის რიდი აქვს, შიში აქვს და დისკომფორტი აქვს რა, ანუ ვერ ეუნებიან იმას, რასაც ფიქრობენ. იმიტომ რომ ხა ცალკე საუბრებში რაღაცა სიტყვიან, აუ ეს რა გვინდოდა, ეს რა აი რა უქნათ,
Ау, ძა ასვია და აკნან იმ ადამიანსაც რაში ჭირდება სიტყვაზე ესეთი უთვეთობა მეორქტობა მითუმეტეს ამხელა კაპიტალი აქვს დაგროვებული და ცხოვრება აქვს ნანახი ხო ხა თუ ადამიანი სიმართლეს ვერ გეუბნება აი მაგაზე ეგეთ ადამიანთან ერთად საქმის კეთებას რა აზრზე შეიძლება ეგეთ ადამიანთან ერთად ძალიან თუ ყარხარ სუფრაზე შეხვდე მოეფერო ერთმანეს რაღაცა ესე ვთქვათ ჭიქა წაუქციო მაგრამ რა აზრი აქვს პარლამენტის წევრს მითუმეტეს ჩინოვნიკს რომელიც ვერ გეუბნება რომ ბატონო ბიძინა მოდი რა სალომე არ გინდა იქნება სხვა კანდიდატი შევარჩიოთ ელემენტარულად პრაიმერი ჩაეტარებინათ ან რაღაცა გაეკეთებინათ ხო ან შიდა ანუ ვერ ხვდები ვარ საერთოდ რა გააკეთეს თუ არჩევნებში მონაწილეობას არ იღებდნენ მაშინ არც ალომაზე არ დაეჭირათ ხარი არც ააკაშულის ამ პროვოკაციებს არ აყოლებდნენ და ხალხისთვისაც ეს არ ექნებოდეს აპოკალიფსური რაღაცა შეგრძნებები და ვახა რასაც მოვფიქრობ ისე იყვნენ იქნება ვაშაძე და იყოს და ეხა იყო ეგრე უგულავაც და რახნა ეხა პრინციპში და იყო სააკაშვილის წერდა ნახევარი ხო მაგრამ ვისა დაუშავა ვერც ვერაფერი იმიტომ რომ საპარლამენტო რესპუბლიკაში ცხოვრობდა ქვეყანას აქ ესე რომ თავრობა მართავს პარლამენტის მეშვეობით ჯერა ეს მესიჯი როცა პარტიის თავმჯდომარე გამოდიხარ და წყალგამყოფია და აი ბოლო ბძოლაა და რა ბახტრიონია და დიდგორის ბძოლაა და ანუ აპრიორში ამტკიცებ შენ იმას რომ შენ სახელმწიფოს ვერ ფლობ სადავეები არგი ჭერია და ანუ შენ სიტუაცია ნებისმიერი რომ შეიძლება გაგიქცეს და გაგისხდეს ხო მე ვიცი ამათი შიშის ფაქტორი რაც არის ესა ჩვენ მე ხო ატოშიათ ესეთი ასე თქვა არაავტორიტეტული სკამის დაპარტება იმიტომ ეშენიათ რომ ესე თქვა აყვნენ ამ ნაციონალების მახეში გაებდნენ ესე ვთქვა ძალიან ტემპერატურა აწიეს და ეხა უკვე შიში აქვს იმისი რომ უკვე ხალხში არის ესეთი შეზრდება რომ თუ მოიგო მაგალითად ვაშაძემ მეორე დღეს მოფრინავს სააკაშვილი ორ დღეში გამოდის ახალაია უშვებენ მერაბიშვილს და იწებენ ესე ვთქვა ხალხის სიხეებში ჩასმას სამებას რაღაც შინაგანის საქმე სამისო თვითონ ყავ თავდაცვის სამისო თვითონ ყავ ცხადია მესმის მაგრამ ეხა როგორი თემა ეს ეხა ხალხისაც ხომ უნდა გავიდოთ არა ნდობაც უფრო მეტი აქვს ვიდრე ნაცმოძრაობას ხო ყველაფერი ხარია ხო შედარებით ალბათ თუმცა საპატრიოტიზმის დიდი ნდობა არ სამათარა ფიგეუნები საპატრიოტო ნაცმოძრაობაზე უფრო ამაზე არის გულდაწყვეტილი და ნაწყენი იმიტომ რომ ნაცმოძრაობა იცოდნენ მაინც რაც იყო და ამადგან უფრო მეტი მოლოდინი ჰქონდა და თვითონ ესე თქვა მიღებული კანონები თუ იმჯერებს საპატრიარქოს და რელიგიას ამათმა ბევრად უფრო მეტი ზიანი მიაყენეს ვიდრე მაგალითად ნაცმოძრაობა ხო ნაცმოძრაობა თვითონ რეჟიმი იყო ისეთი რომელიც იყო ძიმე ასატანი ჩემთვის და უმეტესობისთვის მაგრამ აი კონკრეტულად რო ვთქვა აი სამართლებრივ ჭრილში რაც ამათმა ის და თავის ანტიდისკრიმინაციული კანონები და სხვები და სხვებით მიაყენეს რელიგიას ამდენი სააკაშვილოს მე არ მახსენდები ხო ყველაფერო თავი დავანებოთ გაგანი არჩევნების პერიოდზე მარიხოვანას ესე ვთქვათ კულტივაციაზე ქონდათ კანონი ინსცენირებული შესაძლოა სამინისტროს აი ამაზე აი საინტერესოს ანუ ბევრამეში ან თუნდაც ეს იდეოლოგიურად შეიძლება მე და თქვენ ერთმანეთს არ ვეთანხმებოდეთ მაგრამ თანხმდებით ერთ რამეს რომ უმრავლესობა უნდა მართავდეს საკუთარ თავს ხო საკუთარ ქვეყანას აი ამ სტატისტიკებს თვლიან მეტა სიტყვაზე რამდენ ადამიან რამდენ პროცენტს უნდოდა რომ ეს მარიხუანის ლეგალიზაცია მოხდარიყო რამდენ პროცენტს უნდოდა რომ ეს კანონი მიღებულიყო ხო ანუ შეიძლება მე როგორც პიროვნება ჩემი შინაგანი იდეოლოგიით რაღაცებს ვეთანხმებოდი ან არ ვეთანხმებოდი მაგრამ მე ხო არ ვარ ადამიანი რომელიც გამოვა და გეტყვი რომ ეს გასაკეთებელია და 99%-ს რო არ გინდათ მე რა გიყო ხო აი ეხა რა რეიტინგებიც არ უნდა ეთვალოთ პირდაპირ გეტყვი ყოველ შემთხვევაში ჩვენ მერაკლებზე თქონდა აწვდომა დაახლოებით მარიხუანას ესე თქვა კულტივაციის მომხრე იყო საზოგადოების 4-დან 7%-ამდე ანუ SMR ყეობდა იმიტომ რომ ახალგაზრდული ნაწილი განსაკუთრებით ვისაც უნდოდა რომ აი მარიხუანას კულტივაცია და ესე თქვა ისინი ქონოდა რა ვიცი ბაღები პირობითად რო თქვა რა მაგრამ უდიდეს ნაწილს ეს არ უნდოდა ეკლესიას არ უნდოდა არსებობს ის ეჭვი რომ თითქოს ბიზნეს ინტერესები ჰქონდა სხვადასხვა მთავრობასთან დაახლოებულ ჯგუფებს ახლა მე ვერ დავიწყებ ჭორაობას და ვერავის ამას ვერ დავაბრალებ თუმცა შემთთვის ეს მოსაზრება უკვე საკმაოდ დამაჯერებელია თვითონ ამათი ქმედნა გადადგმული ნაბიჯებიდან გამომდინარე ხო ან როცა იცი რეიტინგი როცა შენ გაზომული გაქვს მაგალითად იგივე გირჩის რეიტინგი ვინც ესე ვთქვათ ამ თემას მიყვება რა ხო ხტები წინა პლანზე და იცი რომ ეს 2-დან 3%-ამდე მერყეოს მათი რეიტინგი ხო ან როგორ შეიძლება დაყვე ამას ხო ეხა ესეც ყველა ელემენტარული არითმეტიკა უკან გიდგას ეკლესია ხალხი რომელიც გეუბნება რომ ეს საქართველოსი
ვერ მოხდება. თან მით უმეტეს ეხა იქ ჯერზად არ არის ხოლმე. არა, ჯერზად არ არის საზოგადოება და პრიუს არის ზნეობრივი მხარეც, რომელსაც არ ამგონია მე რომ ძალიან დიდი ხნის მანძილზე ესე ვთქვა ჩვენ ეს გადავლახოთ. ეხა მე მაგალითად ამასინად გირჩის გირსაც აქვს ესე ვთქვა თავისი ეს გადაცემას ავტორო ვიყავ მიგრელიშვილთან და მას უთხარი ხა შეიძლება ვიღაცის იყოს ძალიან გაუგებარი თემა მაგრამ ჩემთვის აი ეს არის მისაღები და მე ისევ ფიქრობ მე მაგას და არა ვარ წინა უხდები გირო მარიხვანა იყიდე უდეს აფთიაქებში და პირიქით ვიძახი ხო ვიძახი რომ თუ ვიღაც მარიხვანა უნდა და თუ ვიღაც მარიხვანას ეწევა მოდი ამ ხალხს უნდა ვიჭერთ მკურნალოთ, მაგრამ თუ ხარ ადამიანს არ უნდა მკურნალობა, ხო არ დააბა, მაგრამ და ხო არ მკურნალებ, იყიდოს ის მარიხუანა სიტყვაზე აფთიაქში და არ იყიდოს ეს რაღაცა ქიმიური შენარევი, რომლიდანაც შეიძლება მოკვდეს ან რაღაცა დაემართოს, უბრალოდ რაღაცა შეზღუდვები უნდა კონდეს, იმიტომ რომ მე თუ სვავ, ესე ვთქვა, ნასვამი ვარ და მაქვს ესე ვთქვა მართვისტურას მართმევენ რაღაცა ამათაც უნდა კონდეს შეზღუდვები. იგივე რეგულაციები. ხო, რეგულაციები არ შეიძლება ხა ადამიანი მარიხვანის თრობის ქვეშ გააკეთოს ქირურგიული ჩარევით რაღაცა ოპერაცია. არ შეიძლება ხა ბაღის მასწავლებელი ჟარგონს უყურ დაბოლილი ბავშვებს ელაპარაკოს პინოქიოზე ხო ხდები რაღაცაზე, მაგრამ იყიდებოდეს, უბრალოდ არ მოვიყვანოთ, მე კიდე ექსპორტ საექსპორტო დავიწყეთ ექსპორტზე საუბარს. იმიტომ რომ უბრალოდ რა არის ეს, ხა შეიძლება ვიღაცისთვის და ეკონომისტისთვის უცხოელ ექსპერტებს ჩემი მოსაზრება გაუგება იყოს, მაგრამ ქართული ხალხი ძნელი მიხვდება. ანუ თუ მე ვიზახი რომ გაიყიდოს, დაანდოს ვიზახი რომ არ მოიყვანოთ აქ, მაშინ სადაა ლოგიკა? ლოგიკა არის ნეობრივი კუთხე. ხო ხდები რომ ვაზის ქვეყანა, ღვთისმშობლის ქვეყანა, ჩემი ხედვით არ შეიძლება იყოს ანუ სოფლიოში ამ მარიხვანის ექსპორტიორი და რაღაცა სოფლიო რუკაზე, როცა სხვა სახელი გვაქვს, რაღაც მოვიაზრებოდეთ ამ კუთხით. მე არც ერთ ერს არ ვაკნებ მათ შორის არც ბრიტანეთს, არც კანადას, არც ისრაელს, მაგრამ ჩემი სურვილი ეს არის. თუ მაინც და მაინც ეკონომიკურ დოლარზეა საუბარი, როდესაც ხა კობახიძემ თქვა თუ არა ხო ვიქო რომ მილიარდი დოლარის მოგებას მოიტანსო ზან წარმოებული ზეთი ვარდის ზეთი 7-ჯერ მეტი მოგების მომტანია 4-ჯერ ნაკლები მოვლა უნდა ანუ მარტივად რო თქვა ასევე ნუში ზეთის ბევრად უფრო რენტაბელურია და მოიყო რომ მაშინ ეს ვარდი და ნუში და თუ მაინც და მაინც ამ თანხაზეა საუბარი და რენტაბელურობაზე და მოთხოვნაც გაცილებით მეტია ხო რატო მაინც და მაინც მარიხუანა ხო ანუ როდესაც იცი რომ ჩვენთან ეს უბრალოდ აი არ მოხდება. ეხა იგივე ირანშიც ხა განა იმ რა ქვია ხა ჰიჯაბს ეძახიან ხო რა სატარებ განა ეს დისკომფორტს არ უქმნის იქაურ მოსახლეობასაც ხო და განა არიციან რომ ძნელი ამისტარება მაგრამ იქ არ განიხილება ეს რომ აი ხო არ შევცვალოთ და მოდი ეს ესე ვთქვათ გავაუქმოთ ეს რაღაცა კანონი ხო იმიტომ რომ ეს არის ამათ მათი ისტორია საზოგადოების წესრიგი საზოგადოების წესრიგი ხა ჩვენ ანუ გვერდოდნენ რითი ისტორიის მანძილზე ხო ეხლა რაც არ უნდა ჩვენ თანამედროვეობას ავყვეთ ისტორიას ვერ დავივიწყოთ ხო თუ ცოტა რაღაცა ესე ვთქვათ გვინდა რომ რაღაცა განვითარდეთ და ვიყოთ როგორც წერი ჩვენთან ბრძოლას იწყებდნენ ვაზის აკაფით ხო ჩვენთან ბრძოლას იწყებდნენ სარწმუნოებასთან ბრძოლით აბა მეტი ხე ჩვენ სხვა იარაღი არავის არ გქონია და არც ატომური სახელმწიფო ყოფილვარ და არც ზედმეტად მილიტარიზებული ხო ჩვენ ვიყავთ ყოველთვის ჩვენი რაც ქონდა არის რწმენა და ამ რწმენამ და რელიგიამ მოგვიყანა დღემდე ხო ეხლა მე ჩვენ არაფერი დოვლათი სხვა არ ქონია ბრძოლის უნარიანობა რწმენა და ქვეყნის სიყვარული აქამდე მოვედი და ამ ყველაფერში მარიხუანას ესე ვთქვათ კულტივაცია არ წერია და მე გეთახმები რომ ჯერჯერობით მზად არ არის მაგრამ აი ეს ჯერჯერობით როდის იქნება უახლოეს რამდენიმე საუკუნეში შეგვეკეთა მე პირა კი ბატონო გეთახმები შეიძლება აი ჯერ ყველაფერს თუ თავი დავანებოთ რა არის თუნდაც მზადრო იყოს რა აი პორტუგალიის მაგალითი მოყავთ აი რატო აკეთებენ ამ პარალელებს ხო ანუ პორტუგალიაში ბავშვს არ შეა მე გეუბნები იმიტომ რომ საქართველოს ხშირად დავდივარ ევროპაში პორტუგალიაში ბავშვს იმის პრობლემა არ აქვს აი რომელ სპორტზე შევიდე და ჩემთან მოედანი არაა ხო ხდები ხო სასადა კი ბატონო პორტუგალიაში ბავშვი თუ უნდა ფეხბურთელი გამოვა თუ უნდა მოჭიდავე გამოვა თუ უნდა რეგბისტი გამოვა დედამისი ხელსარელი სახში არ მივა და ხელებში არ უყუროს პური მაის თუ მოიტანე თუ შაქარი და ჩაიო ხო ხდები და არ შეა არ წყურია და შეუულია ქოსო იცი რა მე შეიძლება მაგრამ ბანკში რა პრობლემებიც გვაქვს და ესე ტრაგედიები რომ და დაატყვია და დამყოფი არის ხალხი ბანკში მოედანი არ აქვს არაფერი
ბირჟა, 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 ბირჟა და ამ ბირჟაზე რა არაფერი, ბირჟაზე რა შეიძლება იყოს ნორმალური, ხო? კრებულის მაგალითს მომხოლმე, ეს არაფერი არ ჩემო. არაფერი არ ხდება. ანუ არა აქვს დარბაზი, არა აქვს კინო, არა აქვს თეატრი, არა აქვს არაფერი. აი ბავშვმა აი რა უნდა იმას? აქვს ერთადერთი 10-ლარიანი პაკეტი YouTube-ის და უყურებს აუც ამ ტერორისტებს. რა და იქ რაღაც გავლენები ჩარევა, ამაზე მანიპულაცია ძალიან მარტივია და მართავენ ისე როგორც მართავენ. ანუ მარიხუანას რო თავაზობ სიტყვაზე აფთიაქში ალტერნატივა რა გაქვს? აი რასაკეთებ? მაგალითად ხარ შენ იმისთვის ზაათ რო მარიხუანა კი დაუშვათ, დაუშვათ. და არ გაეკარო. აი აქეთ აი არ გავეკარო, რა ვქნა? ბიზაზე ვიჟე დომინო ვითამაშო? ხო, ანუ ამაზეა საუბარი და ამიტომ ესენი ევროპიდან იღებენ იმას თვითონ რას დადებითია, თუმცა მონეტას ორი მხარე აქვს, ხო? ხა ეს მეც უცოტ ამას უყურებ. იმდენად დაკარგული აქვს კავშირი და გონიათ რომ ყველა ელიტურად ცხოვრობს, რომ უკვე ამათვის პრობლემა ის არის, რომ აი ბოდი პოლიციელმა არ გამაჩეროს სიტყვაზე ელესტესე. ხო, აი ანუ როცა ხალხს თვითონ არ შენ არ ხშია, მაგრამ ვიღაცა ახალხი არის უმრავლესობა, რომელიც ნაგავში იქეკება, ხო? გამე გაულია ქუჩაში. მოხუცი ხალხი ნაგავში. სოფლებში ვერ ჩადიან. მე ვიცი რომ მაჟორიტარებს უამრავს, რომლებიც არჩევნებიდან არჩევნებამდე არც ერთ სოფელში არჩევნების დროს თუ დღეში სამჯერ მიდიან და ხან რაღაცის სულელეს პირდებიან და ხან ათას რაღაცა ოქროს კოშებს საერთოდ არ ხვდებიან. ანუ მე ვიცი რომ მოსახლეობას, იმიტომ რომ მართლა მოძრაობ მოსახლეობაში ძალიან ხშირად თვითონ ბიზნესიდან გამომდინარე და ნუ მაინტერესებს მინდაგი და მათთან საუბარი, მაჟორიტარი სახელ და გვარი არიციან. ანუ შეხვედრია და მოსულა კი არიციან ვინა მათი მაჟორიტარი. ვიცი კი შვილო მახსოვს აი ვიღაცა რო იყო აიმა რომ მოიყვანა და ან ხო ხდებიან არიციან რეგიონში ვიყავთ მაჟორიტარი. ეხლა ზოგადად ეს ევროპაში რო ხდებოდეს, ამას ცუდი აფერია რა თუ მაჟორიტარიცი ხმა შვედეთში მაგალითად სადაც სუფრაზე ვიჯექით და თქვენი პრემიერ-მინისტრი აგვარია თუ ერთმანეთს გადახედეს, ანუ ზოგ არც იცოდნენ ვინ ყავდათ პრემიერ-მინისტრი, მაგრამ ეს იმიტომ კი არა რომ ცუდი პრემიერ-მინისტრი ყავთ ქვეყანა ის აწყობილი რომ არც ადახდეთ ვინ არის პრემიერ-მინისტრი, ხო ხდები? ჩვენთან აბსოლუტურად რადიკალურად სხვა სურათია და სხვა თემაა და ყველაფრის სათავე აი მომგონით როცი წურება პირდაპირ გეტყვი მაინც არის განათლება რა. ეს არის ნომერ პირველი პრობლემა. მე რომ კითხო, ამიტომ შე არ დაგეთ შემთთვის პირველ რიგში ეკონომიკური პროგრამა არის. ეკონომიკური პრობლემაც მაგას ხსნე, ანუ ზუსტად მაგას უძახე. ანუ ეკონომიკური პრობლემა რო განავითაროს, მე და შენ თავხდებით რომ ამისთვის საჭიროა კადრები, ხო? კადრები კიდე ისე ვერ მოვათო, შესაბამისი განათლება არ იქნება. ვინც განათლებული ხალხია, მათ არ აქვს საშუალება რომ 500-600 და 1000 და 1500 ლარად იმუშაონ სიტყვაზე სახელმწიფო სამსახურებში, ხო? ანუ ეკონომიკა გაგძლიერე, ეს ნიშნავს რომ სამინისტროებში და მუნიციპალიტეტებში მეტი ხელფასია. მეტი ხელფასი ავტომატურად ნიშნავს რომ კვალიფიციური კადრია. დაუშვათ კვალიფიციური კადრი კიდე საიდან უნდა მოვიდეს? უნდა იყოს შესაბამისი განათლება მიღებული ხალხი. მაგაში გეთანხმები, მაგრამ ეს ერთი არალეგალურად გასაკეთებელი. აბსოლუტურად გეთანხმები, მაგრამ აი თუ სიტყვაზე ინვესტორის შოუნა პრობლემა არის, რაღაცა მასშტაბის საჭირო კადრების პოვნა ბევრად უფრო ძნელია, ხვდები? ანუ თუ შევადგენთ, თუ ავწოვით ამას პრობლემას, როგორც ესეთი, ხო ხვდები? ანუ მაგრამ აი პრობლემა იცი რას უკავს კოკა, რაზე მინდა რომ გავამახვილოთ ყურადღება, რომ არავინ აღარ გველაპარაკება ეკონომიკას. ბოლოს როდის გაიგე ძირეული ეკონომიკაზე საუბარი, თუნდაც მას მედიაში, თუნდაც პარლამენტში. მე რაც ამდგარ მესვის მარტო არის ჩანაწერები ოქსიაშელი, ხო, ქუაშულმა ეს ჩაგვიწერა, იქ ფარცხალაძემ სარდაფში ჩაგუყვანა, ის გარე დაქვდა, აი საერთოდ სასაცილოც აღარა, ხო ხტები? აი მე დიდი ხანია დავკარგე შეგრძნება რომ საერთოდ ვთხოვო სახელმწიფოში და ეს ქართული ოცნების ბრალი კი არა, ნაციონალების ან მარტო ხალხის, ეს არის ყველას ბრალი რა. ეს ერთმანეთს დაბრალება არ შეიძლება. კი ხა როცა ჩვენ აი ეს მყარი პოზიციით მე და შე ვლაპარაკობთ და ჩვენგან რა გინდათ, ხო? ეხლა თქვენ იყავით მან და ვერ დაალაგეთ, ეხლა მე რას მაბრალებ და მთხოვ იმას რაც შენ დააშავე. ნატოგო ჩვენ ესე ვთქვათ, ესეთი გონორი პირობითად ვთქვი, იმიტომ ვარ რომ მართლები ვართ, ხო? იქვე სიტუაცია სხვა შემთხვევაშიც რომ აი შენ და მე პირობითად და ჩვენ რო ეს არ გაგვეტარებინა, ეს ჟარგონს ვიყავ, ხო ხტები? ამათ როგორ შეიძლება 2016-ში რაც იკადრეს საკონსტიტუციო უმრავლესობა, აი მაშინ უნდა გამოსულიყო ხალხი, მაშინ უნდა ეგზნოთ ამათ რომ რაშვები, ანუ რა სხვაობა, ანუ თუ ოცნება და სააკაშვილის შორის სხვაობა მარტო ცოცხია,
პირობითად ვთქვათ რა ეს ნიშნული აქვს ცოცხი ის თუ მაგრამ ხო ხო პირობითად ანუ საქართველო გაიყო ორნაწილად ცოცხს იქითა ისტორია ცოცხს აკეთა ხო ხდები ანუ იმ ცოცხსაც პირდაპირ გეტყვი იმ ციხეში ისეთ ხალხს უკეთებდნენ ვისთანაც გაზდიოდა თორე იმ ციხეშიც ნაჟდომი ვარ ესე ვთქვა და მომიწია როგორც ყველას და იქ ესე ვთქვა ბელთან ამას ვერ მედავდნენ ხო ხდები რა იქაც არის რაღაცა ისაც არის კი უცემი ვარ რაღაცა ეს თეატრები უქმნიათ მაგრამ ეხა მაინც და მაინც ეს რაღაც ერთ კადრზე მოაწყობენ მთელ საქართველოს ისტორიას რა კი იყო 7 ნოემბერი იყო 26 მაისი იყო სისხლის ზღვა მაგრამ მე რადიკალურ ესე ვთქვა ცვლილებებს ამ ექვს წელიწადში ვერ ხედავ. უფრო თავისუფლად სულქავთ, უფრო თავისუფლების შეგრძნება არის, მაგრამ აი ეს დემოკრატიაც კი გადამლაშებულია სისულელეში, პირდაპირ გეუბნები რა. ანუ მე უფრო დრო დაგვიმთავდა, მინდა რომ აი ძალიან ზურ წუთში ჩავედიოთ. ოკა, ანუ მე როგორ ხედავ, იცი, ადამიანის უფლებები შედარებით უკეთეს მდგომარეობაში ჩადგა, მაგრამ მიშას პერიოდში დაწყებული ნეოლიბერალური პოლიტიკა ეკონომიკურად გადავიდა უკვე გვიანში და ფუჭდება და ფუჭდება და ფუჭდება და არავინ ამაზე არ ვაპირებს. დათანხმები, კი, ადამიანი უფრო ესე ვთქვათ დაფასდა თავისუფლების კუთხით, მაგრამ უფრო შია. აი, ძალიან ლეხურენაზე რო ვთქვათ ეს თემა რა. ეგრე გამოდი. შეგახსენებთ, ჩვენი სტუმარი იყო ქართული მარშლიდერი კუკა მრღოშია, მე ვარ ილია ლობჟანიძე, ეს იყო მეგაფონი, კარგად წარდებოდეს. ნახვამდის. კარგად წარდებოდეთ, ნახვამდის. Thank you.